17-ლი თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტების კამპუსზე რობოტების შერკინება ღია ტურნირი 14 KO ჩატარდა. 14 KO ტიპის ტურნირი საქართველოში პირველად ტარდება და ნიშნავს რობოტების ბრძოლას სრულ განადგურებამდე ან იმობილიზაციამდე. ეს იდეა არ არის ახალი, ამერიკაში და თავისუფლში ტარდება რობოტების შერკინებები. სხვადასხვა სახელები ქვია, არის რობოტების ომები, რობოტების შერკინებები, რობოტების თამაშები და ასე შემდეგ. ჩვენ თავისუფალი აგრარული პირველად ვატარებთ ამას რეგულარულ სახეა იქნება და იქნება ღია, ანუ ეს არ არის რაღაც არც საუნივერსიტეტო მარტო. შეუძლია ყველას მიიღოს მონაწილეობა. რაღაც პატარა წესები არის, მაგალითად არის წესი, როდესაც იარაღი უნდა იყოს არა, ჩვენ გვაქვს ესეთ წესი მაგალითად, რომ არ უნდა იყოს ცეცხლი იარაღი, არ უნდა იყოს ქიმიური ნივთიერებები, ფენა არ შეუძლია რობოტს, არც როლა არ შეუძლია არაფრის. არც რაღაც გაზების გამოშვება. უბრალოდ მექანიკური იარაღი, რომელიც ხო არც ელექტრომაგნიტური მუხტი არ შეიძლება. გუნდები აწყობის პროცესში კონსულტაციებს ლექტორებთანაც გადიოდნენ. ძირითადად ჩვენი აგრარულის და თავისუფალი რობოტები არიან აგრარულის და თავისუფალი უნივერსიტეტის მარცის ლაბორატორიაში აწყობილები. ანუ ჩვენი სტუდენტები ძალიან ინტენსიურად იყენებენ ამ ლაბორატორიას, სადაც სული თავისუფლება აქვს, რა ისეთი ფანტაზია, ასეთ ფანტაზიას შეასხა ხორცს. თავისუფალი და აგრარული უნივერსიტეტიდან წარმოდგენილი იყო ორი რობოტი, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტიდან კი ერთი. და ჩემმა ორმა მეგობარმა დათო პერტაიამ და უთარ ჯავახიშვილმა დავაწყეთ საბრძოლო რობოტი, რომელმაც უნდა იბრძოლოს წეს ამ რინგზე. ამ რობოტის სახელია რაფტორი, მოეკოსტაურიდან გამომდინარე, ჰაერში ყველაზე ძლიერ გამანადგურებელია და ჩავთვალეთ, რომ ის იქნებოდა გამანადგურებელი. ვაწყობდით ამას დაახლოებით 2-3 თვის განმავლობაში, პატარა შეფერხებები ქონდა, შეფერხება არა, გამოცდების გამო რამდენიმე კვირა შევჩერდით და დანარჩენი სისტემატურად ვაწყობდით ყოველთვის. ორგანიზატორების თქმით, მონაწილეობის შესახებ ინფორმაცია ძირითადად ელექტრონული მედიის საშუალებით გავრცელდა. ეს ტრადიცია ჩვენს წინაშე იბადება და ნახოთ როგორი გამოვა. დღემდე ასე იყო, რომ რაც უფრო ჭკვიანი იყო ბავშვი, რაც უფრო ძლიერი ქონდა ტვინი, მით უფრო სუსტი იყო კუნთები. დღეს იქნება დღეს, სადაც ნახავთ, რომ რაც უფრო ჭკვიანია ბავშვი, მით უფრო ძლიერი იქნება მისი რობოტი. მეცნიერება იყო ყოველთვის მოსაწყენი, ასე ვთქვათ, ფეხბურთთან შედარებით მაგალითად. დღეს პირველად ნახავთ ესეთ დღეს, როდესაც მეცნიერების პროდუქტი იქნება ალბათ უფრო საინტერესო, ვიდრე შეიძლება ფეხბურთიც კი. ტურნირში გამოვლინდა სამი გამარჯვებული. პირველ ადგილზე გასული გუნდი დაჯილდოვდება 1000 ლარით, მეორე 700, ხოლო მესამე 500 ლარით. ჩვენები ძველად გამოვიდა, რა თქმა უნდა, რთული იყო წარმოდგენა და იმიტომ რომ არ ვიცნობდით მოწინააღმდეგეს ძალიან კარგად, არ ქონდა ნახე მათი რობოტები ბრძოლაში. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ჩვენი რობოტმა აჯობა, საკმაოდ დიდ ხანს მომზადებით ამისთვის, ვაწყობდით ყველაფერს ხელით, ჭრიდით, ჩვენ ვიზღებით ყველაფერში მონაწილეობას. ტურნირის ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ მომავალ წელს რობოტები შერკინება უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს და მონაწილეები სომხეთიდან და აზერბაიჯანიდანაც ჩამოვლენ.